თავრობაც სულ ყველამ დამიკიდა. სულ ყველას მიღეზე კიდევ ნახე რა. ნახე. შეიძლება მოსაჭრელი გამიხდეს. ეხლა წამლები რაღაცები ფული? არაფერი. არავინ არაფერით არ დამხმარებია საერთოდ. ყივილები აქვს ხაში. ეგ არის პირადად BK კონტრაქტში. 52 წლის ალექსანდრე თოფჩიშვილის ჯანმრთელობა თბილისის მერიის ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტს შეეწირა. ვარკეთილში ავარიული შენობის ნაცვლად ახალ კორპუსს სამშენებლო კომპანია BK Construction აშენებდა. ალექსანდრე თოფჩიშვილიც აქ იყო დასაქმებული და ძველ შენობას ანგრევდა, რა დროსაც საყრდენი კედელი მთლიანად მოწყდა და მუშა ნანგრევებში მოყვა. სუდანტრეული ვიყავ. კერდიცა, ბეჭებიცა, შოქში წამომიყვანეს. აი, როგორ იცი რომ გამოდიოდიკო ზურგის ხედან, მეორე ფეხით სამქნა ხელი მქონა მოტეხილი, კიდე რომ დავარტყი და კიდე კაი გატყდა. ის კედელი იყო, ბეტონი არ იყო. აგური იყო და კიდე კაიო გადატყდა, ეტყობა ხელით იმ ძალა მომცა რაღაცა, მაგრამ ღმერთმა დავარტყი, გადატყდა. ეს ხელიცა მქონდა. მაგრამ ხელი არ ჩავარեց ვაკნე. კერდი ბეჭები, სუდანტრეული მქონა, ვერ ვახველებდი. სამი კვირა ვიწექი რომ აი დალეწი. აკინაზაურეს რამბარა. არა. ავარიული საბჭოთა კორპუსების ჩანაცვლების დროს დარღვეული იყო უსაფრთხოების ნორმები. შაბათის ეთერმა მოიპოვა ფოტომტკიცებულებები, სადაც ჩანს, რომ სიმაღლეზე დემონტაჟის მუშები დამცავი თოკების გარეშე შიშველი ხელებით აწარმოებდნენ. უსაფრთხოება არის, უსაფრთხოება. ვითომ სხვა კომპანიაზე იყო მიბუმულიო, მაგრამ მთავარი კომპანია ხო ეგ არია რა. BK. მილიონები აქვს, მაგრამ რიზი გადამხდელები არიან. არავის უნდა მოიკლონ და არაფერი ვერ ახიდავტრეები ხდება უსაფრთხოებებზე. ელოდებიან ალბათ იმას, რომ რამე მომივიდეს რა და всё მოუვიდა. მუშას, რომელმაც უმძიმესი დაზიანებები მიიღო, ტრაგიკული შემთხვევის 3 წლის თავზეც არ აქვს დაზარალებული სტატუსი. მიღებული დაზიანებების გამო ის მუშაობას ვეღარ ახერხებს, თუმცა მისთვის არც კომპენსაცია მიუწიათ. საქმეზე გამოძიება შრომის უსაფრთხოების წესების დარღვევით მიმდინარეობს, მაგრამ 3 წლის თავზე შედეგი ნულია. ალექსანდრე თოფჩიშვილი ამბობს, რომ კედლის ჩამონგრევისთანავე ბრიგადის ზედამხედველმა ადგილზე მტკიცებულებების გაყალბება დაიწყო. რო დამეყარა ზედა და გადაყარეს, მე რაქნის არის ცისამატყურო რო წამომიყვანა? დააყენა ბიჭები და დიდი ისინი რო იყო, ხო, დაანტრეინა, რო აი ეს დეეცაო ერთი აგური. აყალბებაცა და? აბარა. ეგ მითხრეს ბიჭებმა მე. საქმის მასალა. რო ვითომ პატარა დამეცა. იმისათვის, რომ დაზარალებულმა კაცმა სტატუსი მიიღოს, ამისათვის ექსპერტიზის დასკვნა სჭირდება. თუმცა საჭირო სამედიცინო ექსპერტის დოკუმენტს სამხარაულის ბიურო დიდი ხანია არ გასცემს. დაზარალებულს ეჭვი აქვს, რომ ეს საქმე გავლენიანი მფარველების გამო გააჩერეს. BK Construction-ის მფლობელი ქართული ოცნების დეპუტატი შოთა ბერეკაშვილია. საქმეა აღძრული. 500 ფურცელი. იძიებენ სამხარაულს ელოდებიან, რომ დასკვნა დამიდონ, რომ ესია მაინც გავაკეთე. წასულები ხანიმშობი არის ხანი ისახ. პროკურორებმა და ის ბავშვები დააჩინეს გამოვიდნენ. იმან მოგცესო რა ისაო. სამხარაულმა ხელი მოაწეროს გადმოგვიგზავნოსო. აი ეს აქ გადაგზავნე. ვფიქრობთ, რომ ეს მიზანმიმართულად ხდება საქმე. აბა, მაგრამ არის. 3 წელია 3 თეთრი არ მოუძიათ და რა ვიცი და სამჯერ არ უკითხია როგორ აღარ. ეს მაინც ან რაღაცა წამლის ფული რო იმკონალოს. აი რომ მე მგონი. კი, მართლა ოყოს. გატეხილი ძვალი თავა რა გავაკეთე. ჭერი იყო დაგრევაზე შვილო. ჭერის დან მაგარი ავარიონი იყო, რა ვიცი, ექითა მხარი იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა. ეს ვარკეთილში ის ობიექტია, სადაც ალექსანდრე თოფჩიშვილმა დაზიანებები მიიღო. კორპუსები ძველი ხრუშოვკების ნაცვლად BK Construction-მა ააშენა. ამ კომპანიის მფლობელი ქართული ოცნების დეპუტატი შოთა ბერეკაშვილია. ჩვენ მას ვკითხეთ, იყენებს თუ არა გავლენებს, რომ სამშენებლო უსაფრთხოების ზომების დარღვევის და მძიმე დაშავებული მუშის სკანდალი ჩაფარცხოს. ბანდაშოთა, თქვენ თანამდებობას იყენებთ იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ მშენებლობაზე დაშავებული მუშის შესახებ ექსპერტიზამ დროული დასკვნა არ გასცეს. არ დაშავებულა ადამიანი. რამდენიმე წამში შოთა ბერეკაშვილს გახმაურებული საქმე ახსენდება და პასუხისმგებლობის თავიდან არიდებას გაქცევით ცდილობს.
მყავდა კონტრაქტორი იმასთან მუშაობდა და მისი პასუხისმგებლობა არის. თქვენი პასუხისმგებლობის ქვეშ მიმდინარეობდა ეს მშენებლობა. უსაფრთხოების ომები დაცულია თქვენთან ბატონო. კომპანიის დირექტორს, აი ახლა გინდა ამაზე მეტი საუბარი. BK Construction-ის მშენებლობაზე უსაფრთხოების ომები დაცულია თუ არა ბატონო? კომპანიას მიმართებდა კი მოგმართეთ თქვენი პასუხისმგებლობის ქვეშ მიმდინარეობდა ეს მშენებლობა. რატო ვირიდებ პასუხისმგებლობას ბატონო შოთა? ადამიანურად გეუბნები, ესე იგი, უყურე, სწორი პროცესი ხო უნდა გააკეთო. რა თქმა ხო, უნდა. სწორი პროცესი არის კომპანიას ყავს დირექტორი. მიმართეთ. ყავს პიარი, მიმართეთ, ყველაფერს კი პასუხეთ. თქვენ ბიძაშვილს მიმართო მაგას? არ დირექტორის, თქვენი ბიძაშვილია დირექტორი. ერეკაშვილები ამ გავლენებს იყენებთ, რომ ექსპერტიზა დასკვნა არ გასცეს და ადამიანს კომპენსაცია არ მიცეს? მიმართეთ კომპანიას და კი პასუხეთ. კომპანიის დირექტორი, სადაც ქართული ოცნების დეპუტატი გვამისამართებს მისი ახლო ნათესავი ბაკურ ბერეკაშვილია. სქემა ასეთია: შოთა ბერეკაშვილი BK Holding-ის 50%-იანი წილის მფლობელია. BK Holding-ი ფლობს კომპანია BK Constructions, რომელიც ვარკეთილში სამუშაოებს ახორციელებდა. ამ კომპანიას კი დეპუტატის ახლო ნათესავი ბაკურ ბერეკაშვილი ხელმძღვანელობს. რა გააკეთა BK Construction-მა იმისათვის, რომ ეს ადამიანი ამ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს? კიდევ ერთხელ გეუბნებით. კიდევ ერთხელ გეუბნებით და მარტივად გპასუხობ და ეხლა რამდენჯერაც შემომიტრიალოთ ეს შეკითხვა. არანაირად არ იურიდიულად არანაირი ვალდებულება არ გამაჩნია, რომ რაიმე გამეკეთებინა ამ შემთხვევაში, თუმცა მორალური მხარეს რაც შეეხება, ამას ჩვენ გადავწყვიტებთ რა უნდა გავაკეთოთ ამ ადამიანის მიმართ. აი ეს სუპირველად რო დამეცა, რო ნანგრევებში რო იყავ. ქართული ოცნების დეპუტატის ობიექტზე მუშამ უმძიმესი დაზიანებები 3 წლის წინ მიიღო და დღემდე შრომის უუნაროა. თუმცა კომპანიას ალექსანდრე თოფჩიშვილი მხოლოდ მას შემდეგ გაახსენდა, რაც ამ თემით ჩვენ დავინტერესდით. კომპანიაში ამბობენ, რომ შენობის დასანგრევად ინდ მეწარმე ამილხარ ალიევი ჰყავდათ დაქირავებული. მუშებიც მან მიიყვანა და პასუხიც მან უნდა აგოს. არის რაღაც ერთეული შემთხვევები, შეიძლება ამ შემთხვევაშიც ვიღაცამ რაღაც ნორმები დაარღვიოს. ამისთვის ყავს ობიექტზე ზედამხედველები, რომლებიც ამას კონტროლს უწევენ. თუმცა კომპანიას, რომელთანაც მე შეიძლება ან კომპანიას, ან ინდივიდუალურ მეწარმესთან, რომელთანაც კონტრაქტს ვაფორმებ, რომ ამ კონკრეტული სამუშაოები შეასრულოს, მის თანამშრომლებს პასუხისმგებლობას მე ვერ ავიღებ, თვითონ ეს პიროვნებები ვიღებენ ვალდებულებას და ამ შემთხვევაშიც ეს სიტუაცია ქონდა. ინდივიდუალური მეწარმე, რომელზეც ქართული ოცნების დეპუტატის შოთა ბერეკაშვილის კომპანიას ახლა პასუხისმგებლობა გადააქვს, სამშენებლო უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი ვერ იქნებოდა. ეს თავადაც კარგად იციან. დაზარალებულს შენახული აქვს მიმოწერები სამშენებლო კომპანიის უსაფრთხოების სამსახურის უფროსთან, რომელიც ნგრევის და დაშავების შემდეგ მასთან კომუნიკაციაში იყო. 3 წელი კაცი მძიმე დაზიანებებით ელოდა, რომ ვინმე მის ჯანმრთელობაზე იფიქრებდა, თუმცა კომპანიამ, რომლის ანგარიშებზეც დიდი ფული ბრუნავს, სამედიცინო მომსახურეობის ხარჯებიც არ დაუფარა. ალექსანდრე თოფჩიშვილს ეჭვი აქვს, რომ ექსპერტიზის დასკვნის დადებასაც 3 წელი ამიტომ აჯიანურებენ, რომ კანონით არ გახდნენ ვალდებულები დაშავებულ მუშას უმკურნალონ. 3 წელი, აი არანაირი ყურადღება რა არავისგან. აი უბრალოდ პირდებოდნენ ეგენიცა ის იყო რა მოწერილი. აი მოვართო ექიმები სულ ყველა სულ ჩვენი ისინი არიან სულ ყველა ესე ისე პირდებოდნენ და იქ უფროსები იქ იმაში. მაგრამ არაფერი რეალია საერთოდ. ეს ნიშნავს იმას თუ არა, რომ BK Construction-ი არ გახდეს პასუხისმგებელი? კი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეგ არის, აბა ხანი ალიევი, ილხამ ალიევი მაგისი კომპანია ის და მიბმული კომპანია იყო მაგაზე რომ უნდა დაგვეშალა, დემონტაჟი უნდა გაგვეკეთებინა, ხო და ეს ალიევის კომპანია მიმბული რო იყო უსაფრთხოება ხო მაგათი დასაცავი იყო რა ისევ დიდი კომპანიისა ხო მაგათი იყო მაგრამ ის მიბმული კომპანია იყო და ვითომე მიბმულ კომპანიაში რო ვიყავი ალიევის კომპანიაში ვითომ ჩვენ არაფერი ის არა გვაქვს მაგრამ საქმე სხვანაირად არის წელავენ 3 წელია იმიტომ წელავენ 3 წელია რომ რა ვიცი არ მომხედო ალბათ სიკვდილს ელოდებიანო რა რომ რამე მოგივიდესო რა აი სიმართლე ეგ არის თოფჩიშვილის უფლებადამცველს, რომელიც სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნას დაშავებულ მუშასთან ერთად უვადოდ ელოდება ეჭვი აქვს, რომ ბერეკაშვილის გავლენები იმდენად დიდია, ყველაფერს აკეთებს, რომ საქმე სისხლის სამართლის დანაშაულის მუხლით არ დაკვალიფიცირდეს და გამოძიება საბოლოოდ რეალურ დამნაშავეებამდე, ანუ BK Construction-ამდე არ მივიდეს. ადამიანის ფეხის სურათს რო დაინახავთ, ხო? აი რა ექსპერტიზა ჭირდება ვერ ხვდები და ამდენი ხანი რატო ჭირდება რა, იმიტომ რომ ნუ ხო გეუბნებით ფეხს ადამიანს ფეხი იმდენადაა გადაგაღუნული, რომ ნუ თან სად მოხდა, როგორ მოხდა, ცნობილია ფორმასებით
მოწმეებით და ჩვენებებით ყველანაირი გამოკვლევა აჩვენა. გამოძიებამ ჩაატარა ძიება და გამოიკითხა ეს პირები. BK Construction-ის უკან ცნობილი პარლამენტარი დგას, მილიონერი ქართული ოცნების. მას არ უნდა ამ საქმის გამოძიება? დამთო როგორც გიპასუხეთ რა, მე როგორც იურის არ მაქვს მორალური უფლებას არს იურიდიული ვინმე საუყენო ბრალის სანამ არ დაიწყება და არ დასრულდება გამოძიება. დადგება და არ დადგება განაჩენი. როდის ბატონო ვაშა? მაგაზე ვიბრძვით 3 წელიწადი. ვიბრძვით და ვითხოვთ მაგით დადგინდეს და მე გამოძიებული იქნეს. სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნების გაჭიანურებაში არაერთი ადვოკატი ადანაშაულებს. როცა ქართულ ოცნებას სჭირდება, დასკვნების საქმეებზე ელვის ისწრაფით იბეჭდება. როდესაც საქმე ოცნების წევრებს ეხებათ, ჩანს რომ დოკუმენტების მომზადება ჯანჯლდება. გამარჯობა ბატონო გიორგი. ახლა ჩვენ სახელმწიფო ექსპერტიზის შეფთან ვცდილობთ იმის დადგენას, ვისი ინტერესების გამო ჭიანურდება ერთი მარტივი დასკვნის დადება. ექსპერტიზის პასუხების გაჭიანურება, გავლენებით ლაგდება თუ არა ექსპერტიზის სულელეს ლაპარაკობ. ბერეკაშვილის გავლენებმა თქვენამდე მოაღწია ბატონო. შოთა ბერეკაშვილი კახაკალეთის მოხლოსი მეგობარი, BK Construction-ის დამფუძნებელი. არასოდეს არ მინახავს. შენებლობაზე მუშა დაშავდა, მის არასოდეს არ მინახავს. 3 წელი ეს მუშა ელოდება ექსპერტიზის პასუხს, რომ დაზარალებული სტატუსი. არასოდეს არ მინახავს, არ ვიცნობ ბერეკაშვილი. ამ ინტერვიუს შემდეგ წერილობით კომენტარში სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ მოგვწერა, რომ დაშავებული ალექსანდრე თოფჩიშვილის დასკვნის მომზადება იმის გამო გაჭიანურდა, რომ ექიმები დროულად ვერ შეკრიბეს. კომისიური ექსპერტიზის დანიშვნისას ბიუროს უწევს სხვადასხვა პროფილის ექიმების მოწვევა, რაც ხშირად ხანგრძლივი პროცესია. დღეის მდგომარეობით ალექსანდრე თოფჩიშვილის სისხლის სამართლის საქმეზე საჭირო სპეციალისტები შერჩეულია და ჩართულია კვლევის პროცესში. კომისიური ექსპერტიზა ამჟამად დასრულების ფაზაშია. გავლენებს იყენებს თუ არა თქვენი მეგობარი ბერეკაშვილი? ექსპერტიზის დასკვნა 3 წლის განმავლობაში არ არსებობს. 3 წელი ვერ მოეწერა ხელი იმას, რომ ეს ადამიანი არის დაზარალებული და ტრამვა მიიღო სამუშაოზე, როდესაც ასრულებდა დემონტაჟის სამუშაოებს. თბილისის მერი ამბობს, რომ არ იცის მერიის პროექტის შესრულების დროს რომ გრევა მოხდა და მუშა დაშავდა. BK Construction-ის მშენებლობაზე 2022-ში BK Construction-ის მშენებლობაზე მაშინ როდესაც ხდებოდა ეგრეთ წოდებული ხუშოვკების დემონტაჟი. არა, თუ იცით ამის შესახებ რომ მუშა დაშავდა და ამ დრომდე არ აქვს მას ექსპერტიზის პასუხი, რომ ის არის დაზარალებული. კომპენსაციაც არ აქვს, ბატონო, ამ დრომდე. მერიამ უნდა არა, უბრალოდ გეუბნებთ ეს ფაქტი იცით თუ არა, რომ BK Construction-ის მშენებლობაზე დაშავდა. ასეთი რეალობა დგას ქვეყანაში. ადამიანის ჯანმრთელობა მეორეხარისხოვანი ხდება მრავალმილიონიანი ბიზნესისათვის და ყველა გადაბრალების რეჟიმშია. ამ დროს კი კაცს, რომელიც შრომის უუნარო გახდა სამუშაო ტრამვის გამო, ახლა უწევს ბრძოლა, რომ ოცნების დეპუტატის კომპანიამ მისი მკურნალობა მაინც დააფინანსოს. ერთხელ მაინც ჩემთან ხო ვიღაცა ერთხელ ცოცხალი ხარ, მკვდარი ხარ, როგორ ხარ, ხო უნდა ისეკნათ არა, მაგრამ როცა მჭირდებოდი მაშინ. საშუალო ადამიანი გდია იმას მოიკითხავ. იქ შენთან მოხდა სამსახურში და ერთხელ დილობის გულს ხო შეიძლება რომ დაშვები როგორა. მუშა, რომელიც სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს მიღებული დაზიანებებით შრომის უუნარო გახდა, ისევ ექსპერტიზის დასკვნას ელოდება. ამ დოკუმენტის მიღების შემდეგ აპირებს სამართლებრივ ბრძოლას, რომ კუთვნილი კომპენსაცია და პრემია მიიღოს.